მოგესალმებით, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. 16 მაისია, დილის 8:30 და თქვენთვის ერთლოვნების დილა იწყეს მოწყობას. Მადლობა რომ გიყურებთ და ყველას ბედნიერ დილას და წარმატებულ დღეს გისურვებთ. Მოგესალმებით ყველას, მეც ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ. კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუწყვებით დღევანდელ გადაცემას და ახლა ვიდრე ერთად გაგაცნობთ ანოს საეკლესიო კალენდრის დროა ჩვენს ეთერში შევიტყოთ თუ რომელ წმინდანებს იხსენიებს დღეს 16 მაის საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია. Teksmet mai țminda martmadidebeli samociculo eclesia moixenieps, țminda mamai catalicos, ghirs Michael da Arsenul Umboeleps, țminda moțameps Timotes da Mavras, ghirs Petre Sakuroltmokmets, ghirs Theodosis, Kievel Ligumens. Trevandeli tris mparueli țminda nebis loțuit da meohebit, upalma daițuas da daiparos sruliat Sakartvelo, amin. Ola zgeluța, trevandeli, smindane, bisane, bazrace, heba, anons, tu vise, octobit, rasmo, isminda, ras, șemuktava, zeb, trevandeli, gadace, mi spormă, formaci, am denime, tu ce mă bdan deba, sazu našim debarec, minda, kurnel Pantelimonis, sahelobist, adres, plus, abdul sahori, udeli, romanos, scamce, minda, čuen, cristianului, ojahi, še sahebi sa obrat. Atmai, sa patriarcostan, arsebuli, ahal gazrdobis, sulieri, da, intelectualuri, gauntarebis, centris, darbași, teologii, doctorii, academiuri, harischis, mosapoleblat, gaimartam, udel, Ioane Bondarenko s-a disertat-o nașnomis dat-o temaze, zminda Ioane Sinelis s-a tunebat-o imbisanu, klemaxis, gelaturi, targmani, da misi s-a hutismet o analizi. S-a disertat-o comisia, nașnomis Magali Kulichia, pasadam model Ioane Bondarenko, Ertmad Mienicia, teologii, doctorii, academiuri, harischi. Temaze, dacă au șirebit, treștueni studii, stumrebi, knebient, filisi s-a sulero academii, s-a doctorul programis, hlmzguaneli, diaconic, hotnecheidze, da gori s-a dat, ni se parchis, domn sahuri, teologii, doctorii, modeli Ioane Bondarenko. Asta e ceva ce s-ar trebui să-l minut comentarii, în așa mis recenzentis, decanus Maxime Cianturia, s-a dat stațiu comisii, s-a vrut profesor Sergo Vartosanicisa. S-a lăsat să iau un tema, dar profesorul a dat cum un ostor, s-a vrut să vorbim despre cehecii. Palatskis Universitetis bazaze, საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ეგიდით სამეცნიერო სიმპოზიუმი ჩატარდა ატლასები, მათი დიზაინი და გამოყენება საერთაშორისო ფორუმის მუშაობაში მონაწილეობდა ქართველი მეცნიერთა 13-კაციანი ჯგუფი, სტუმრები საქართველოს კარტოგრაფთა ასოციაციის პრეზიდენტი, თესეუს ზუსტა, საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის გეოგრაფიის დეპარტამენტის ასოცირებული პროფესორი თენგიზ გორდეზიანი და თესეუს ასისტენტ პროფესორი გეოგრაფიის აკადემიური doctor Gheorghi Dvalishvili იქნებიან და უფრო მეც მათგან შევით. Da, ასევე გვექნება ჩართვა ინდოეთიდან, კერძოდ გოას არქეოლოგიურ მუზეუმში გაიხსნა ქართული კუთხე, კონკრეტულად გაიხსნა სამუზეუმო კუთხე წმინდა მოწამე ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილისთვის, საუბარია ინდოეთში დაბანებულ წმინდა ნაწილზე. გახსნის ღონისძიება საქართველოს ეკლესიიდან ესწრებოდა ანჩისხატის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე, რომელიც ჩაგორთვება როგორც გითხარით ინდოეთიდან. Ასე რომ დავიწყოთ ერთად გადაცემა, მადლობა რომ კიდევ ერთხელ გიყურებდეთ მედია მომდევნო საათ ნახევარ ჩვენთან ერთად გაატარეთ. Ახლა ამინდის პროგნოზი შევიტყოთ, როგორი ამინდი გველოდება დღეს თბილისსა და მთელ საქართველოს და რამდენიმე წუთში მოძღვარი შემოგვერთება, დაგველოდოთ. დაგველოდოთ.
Olați că de vreodată cum găseam obiți, așa moțuris drua, cei ce terșiram, lăsați Elisabeta de zâr mugit. Siam un obiți, găsesc cei niște udiști umari găhlau, cei anzone așim de vreodată mîndap Anteleimon, curnalis așchel obiți, dați rezultate umșahuri, tăli Romanos, cam cei mulți dat, găsesc cei niște urat, Cristianului ojachișe sahep, te-a găsit pama Romanos. Da, găsit sute, găga harut, găga zlierot. Didi matlobarom, hart cei întânetat. Cei elgurat vechmii an obiți, xalind el drăsăt, cei tram trudmet imaisi, aris ojachis, sîți mîndise da simt câtizdre, da orietas. Tot chemitul din Ioan Ioan როგორც წმინდა პავლე მოციქული ბრძანებს ეპისტოლეში, ოჯახის თავი არის მამაკაცი, ქმარი, რომელსაც წმინდა პავლე მოციქული ეხმიანება ეპისტოლეში შემდეგნაირად, რომ ქმარი თავი არის ცოლისა და როგორც თავი არის ქრისტე ეკლესიისა და ეკლესია ყველაფრით დამორჩილებულია ქრისტეს და ასევე ქრისტე ზრუნავს ეკლესიაზე და წმინდა ყოფს მას, ასევე ქმარს ემორჩილება მეუღლე ცოლი და ასევე ქმარს ევალება რომ იზრუნოს თავის ცოლზე და შეინახოს თავისი ოჯახის სიწმინდე, თვითონ წმინდად იცხოვროს, თავისი მეუღლეც და თავისი შვილებიც სიწმინდის გზით აცხოვროს და პირველ რიგში ეს არის ოჯახის ასე რომ ვთქვათ დიდი მისია რომ თავად ოჯახი იყოს ასე რომ ვთქვათ განწმენდილი ყოველგვარი ამ ქვეყნიური მიდრეკილებებისგან და ამაში ჩვენი დედა ეკლესია გვეხმარება და აი როდესაც ვამბობთ რომ კაცი მამაკაცი არის ოჯახის თავი და ქალი უნდა ემორჩილებოდეს ეს იწვევს ხოლმე ზოგჯერ ისეთ გარკვეულ შეკითხვებს ასეთ სხვადასხვაობას რა იგულისხმება ამაში უფრო ისე რომ გავგვიმართოთ დეტალურად და შეიძლება უფრო მეტად გასაგებად ჩვენთვის და ასევე მამაკაცის პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით დიახ მამაკაცში თავდაპირველად ჩვენ ვიცით რომ მამაკაცი შეიქმნა და შემდგომში შეიქმნა დედაკაცი. მამაკაცი არის ასე რომ ვთქვათ პირველი ადამიანი, ადამი და ასევე მამაკაცს უფალმა მიმადლა ის ძალა, რომლითაც მას შეუძლია უფრო უკეთესი მმართველობა ვიდრე დედაკაცს და ამიტომ მამაკაცი არის ოჯახის თავი და ეს ნიშნავს იმას, რომ მან უნდა იზრუნოს თავის ოჯახზე, თავის მეუღლეზე და ოჯახ შვილებზე, რა თქმა უნდა. შვილებზე, დიახ. დიახ, და რა შეეხება აი ასევე შვილებსა და მშობლებს შორის ურთიერთობა, როდესაც ჩვენ ოჯახზე ვსაუბრობთ, აქ არ იგულისხმება მხოლოდ ცოლ-ქმარ შორის ურთიერთობა, იგულისხმება შვილებსა და მშობლებს შორის ურთიერთობას და მეხუთე მცნებას თუ გავიხსენებთ, სწორედ ეხმიანება მშობლების პატივისცემას, აი მეხუთე მცნების შესახებ უფრო ვრცლად რომ გვესაუბროთ და ასევე იმაზეც რომ გითხრათ, რომ აი ბოლო პერიოდში საუბრობენ, რომ რაღაცნაირად გაუცხოდა ცოტა მშობლებსა და შვილებს შორის ურთიერთობა და აი ამაზეც ვთქვათ, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი, რომ გითხრათ. Diah, მეხუთე მცნებას შევეხებით, მშობლების პატივისცემას შეეხება ეს მცნება და აუცილებელია, რომ იერარქია, როგორც ზეცაში არსებობს და არის დაცული და ამით ყველა ბედნიერია, ასევე არის დედამიწაზე მოცემული მცნება, რომ პატივეც დედასა შენსა და მამასა შენსა, რათა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელიყო ქვეყანასა ზედა. მცნებიდანვე ჩანს, რომ ადამიანის ბედნიერება არის დედმამის პატივისცემაში, უფროსის პატივისცემაში, დაჯერებაში და ეს არის ასე რომ ვთქვათ, აი სიყვარულის აღსრულება, რაც უფალმა თითოეულ ჩვენთანგანს დაგვაკისრა, ასე რომ ვთქვათ. რა შეიძლება ქორწინების საიდუმლოს, ნუ ჩვენ საუბრობთ ქრისტიანულ ოჯახზე და ბუნებრივია შევეხებით ქორწინების საიდუმლოს, რომელიც არის ერთ-ერთი საეკლესიო საიდუმლოთაგან და ჩვენ ასევე სახარებიდან გვახსოვს ეპიზოდი, როდესაც უფალი ესწრება კანას გალილეაში ქორწილს და იქ აღასრულებს სწორედ პირველ სასწაულს ღვთისმშობლის თხოვნით. რა აი ამით რა მიგვანიშნა უფალმა, აკურთხა თუ არა ქორწილი და ოჯახური
თანაცხოვრება, როდესაც ის თვითონ დაესწრო ქორწილს. Რა თქმა უნდა, პირველად სახარებაში ასე რომ ვთქვათ, ეპიზოდი არის სადაც უფალი მიბზანდება კანას გალილეაში ქორწილში, სადაც ღვთისმშობლის თხოვნით იგი აკურთხებს წყალს ღვინოდ გადააქცევს და სადაც იგი ასე რომ ვთქვათ არის ერთ-ერთი თანამონაწილე იმ სიხარულისა და იმ ბედნიერებისა, რასაც ქვია ქორწინება და უფლისგან ურთხეულია ქორწინება და ასევე წმინდა პავლე მოციქული ბრძანებს, რომ დაუტევებს ადამიანი მამაკაცი თავის დედას, თავის მამას და მიეკვრება თავის ცოლს და იქნებიან ორივე ერთ ხორცს და რომელიც ღმერთმა შეაუღლა, კაცი ნუ განაშორებს ასეთ რამეს ბრძანებს წმინდა პავლე მოციქული და ქორწინებაზე ასე რომ ვთქვათ ამბობს ესეთ რამეს წმინდა პავლე მოციქული, რომ ვისაც შეუძლია ჩემსავით იყოს, ანუ უქორწინებლად, მაგრამ რომ არ განხურდეს ადამიანი და ვნებაში არ ჩავარდეს, ამისთვის ჯობია ადამიანმა იქორწინოს და ქორწინება კურთხეულია და სარეცელი შეუგინებელი, ხოლო მეძავნი და მემრუშენი საჯნეს ღმერთმან და აქედან გამომდინარე ოჯახი და ქორწინება კურთხეული არის თავისთავად. დიახ, აი თქვენ ბრძანეთ სიტყვები, რომ ღმერთის შეერთებულს ადამიანები უგანაშორებთო, მაგრამ ჩვენ ხედავთ ჩვენს ირგვლივ, სტატისტიკაც ამას მოწმობს, რომ არაერთი დანგრეული ოჯახი არის და მეორე ჯვრის წერაზეც ეკლესია ზოგჯერ აძლევს კურთხევას. აი ამასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ, თუნდაც თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა არის ხოლმე უმეტესად, ნუ სხვადასხვა მიზეზი აქვს ოჯახის დანგრევას, ეს შეიძლება იყოს სოციალური, ეკონომიური თუ ასე შემდეგ, მაგრამ აი ძირითადად მაინც რა არის ოჯახის რღვევის მიზეზი და ეკლესიის სწავლება ამასთან დაკავშირებით, ახლა თქვენ პრინციპში კი გაიხსენეთ სიტყვები, რომელიც სწორედ მოგვიწოდებს, რომ უნდა იქნას შენარჩუნებული ოჯახი. ძირითადი მიზეზი ამისი არის ხშირად ადამიანის ურწმუნოება, გაუთვითცნობიერებლად დაოჯახება, ასე რომ ვთქვათ, და ყოველთვის ადამიანი უნდა ასე რომ ვთქვათ ზრუნავდეს, რომ სახარების მიხედვით, წმინდა მამათა სწავლების მიხედვით შეუნდოს თავის მეუღლეს და მეუღლეობა ეს არის ჯვარი, კომპრომისი და დიახ, რა თქმა უნდა, დათმობა და ასე რომ ვთქვათ მიტევება და ხშირად ხდება, რომ ადამიანები სამწუხაროდ ცილდებიან ერთმანეთს და ამისთვის ეკლესიურად ასე რომ ვთქვათ დაშვებული არის მეორე ქორწინება, მაგრამ თუ პირველ ქორწინების დროს საიდუმლოს აღსრულებისას ასე რომ ვთქვათ გვირგვინები ადგას მეფე დედოფალს თავზე, ასე რომ ვთქვათ სადღესასწაულოა, სასიხარულოა, ეს მეორე ქორწინებისას იკითხება შენდობის ლოცვა, რომელიც ასე რომ ვთქვათ ადამიანური უძლურების გამო, რომ პირველი ოჯახი დაირღვა და მეორედ ქორწინდება, შენდობით მიეცემა ასე რომ ვთქვათ ადამიანს მეორე და მესამე ქორწინებაც არსებობს. დიახ, და აი პირველ მეუღლესთან რა პასუხისმგებლობა რჩება მაინც ვთქვათ ადამიანს, თუ კი მას ხალდა ოჯახი და პირველ მეუღლესთან შვილები თუ ყავს, მას რჩება ის პასუხისმგებლობა, რომ ადამიანი უნდა ზრუნავდეს იმ პირველ მეუღლეზეც, რადგანაც ჩვენ უფალმა მტრების სიყვარულიც კი დაგვიბარა და გვასწავლა სახარებიდან და მისი ასე რომ ვთქვათ ნაწილი იყო ადამიანი და თავის თუმით უმეტეს შვილები ყავს, მათ უნდა მატერი, როგორც მატერიალურად, ასევე სულიერადაც უნდა იზრუნოს მათზე და ადამიანს ასე რომ ვთქვათ ხაზი არ უნდა გადაუსვას ბოლომდე მეუღლემ და ეს არის ასე რომ ვთქვათ ღვთის კურთხევის შესრულება. შეიძლება ადამიანს ასე რომ ვთქვათ სამწუხაროდ დაერგოს ეს პირველი ოჯახი, მაგრამ მეორე ოჯახში ასე რომ ვთქვათ ადამიანი ბედნიერი იყოს იმით, რომ იმ თავის პირველ ოჯახზეც ზრუნავდეს და თავისი უძლურება ასე რომ ვთქვათ იმით შეავსოს, რომ მათზე ზრუნვა გამოხატოს. მამა რომანოს, აი ოჯახის წმინდის დღე აღინიშნება ხვალ ალისაბედმა აღინიშნა, პატრიარქის მიერ დაწესებული. მათ შორის ოჯახში წმინდეში
გულისხმობის საწყავშვილები, ბევრი მრავალშვილიანი ოჯახი გამოდის და რა თქმა უნდა ერთგვარი ზეიმია და ზოგადად მრავალშვილიანობა ის დიდი წყალობაა, რა თქმა უნდა, მით უმეტეს ჩვენისთან მცირე ერისთვის. დღეს თანამედროვე სამყაროში ძალიან ბევრი საცდურია სხვადასხვა სახით შემოთავაზებული და არის ხოლმე ესეთი მოსაზრებებით, რომ აი რაღაც თანამედროვეობა, სხვა დროა, სხვა გარემოება და თითქოს ხანდახან ეს სხვა გარემოება უპირისპირდება ეკლესიას. არა და არსად არ წერია არც ახარებაში, არც სამოციქულოებში, რომ რამდენ დროსთან შეიძლება რომელიმე სწავლება. ერთი სხვა როგორ უნდა შეძლოს ოჯახმა, მათ შორის თუ მრავალშვილიანი ოჯახი იქნება, რომ დაიცოს ოჯახის სიწმინდე, დაიცოს ის ფუნდამენტური ფასეულობები, მათ შორის თანამედროვე ყოფასთან მიმართებაში. Ჩვენ მართლმადიდებლებს გვაქვს სახარება, იმ სახარებაში ასე რომ ვთქვათ, ყველაფერი წერია, თუ ადამიანმა როგორ უნდა შეძლოს გამარჯვება ბოროტ ძალაზე და პირველ რიგში ასე რომ ვთქვათ, მოუფრთხილდეს თავის ოჯახს, თავისი ოჯახის სიწმინდეს და წმინდა ცხოვრება ეს არის ყველაზე დიდი ასე რომ ვთქვათ ძალა ადამიანისთვის, რაც შეუძლია ადამიანს ასე რომ ვთქვათ მიაღწიოს სულიერი ცხოვრებით, ეკლესიის წესების, ეკლესიის განგების დამორჩილებით, თავისი ასე რომ ვთქვათ სულიერი წარმატების მიღწევით, რაც მიიღწევა ჭეშმარიტი სარწმუნოებით, სიკეთით, ცხოვრებით და ასე რომ ვთქვათ თავისი სულიერი მოძღვრის და თავისი წინამძღოლების ასე რომ ვთქვათ მორჩილებით და ჩვენ ღვთისწყალობით ყავს პატრიარქი, ბრძენი პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, რომლის ლოცვა კურთხევითაც ეს დღე დაწესდა და როდესაც მთელი მსოფლიო ასე რომ ვთქვათ დაადგა ასე რომ ვთქვათ უკუსლას და დაადგა ასე რომ ვთქვათ ღვთისგან განდგომის გზას, ჩვენი ერი დღემდე ასე რომ ვთქვათ აღნიშნავს ამ დიდ დღესასწაულს, რაც არის ოჯახის სიწმინდის დღე და ამისთვის ჩვენ უნდა ვმადლობდეთ ჩვენს პატრიარქს და ჩვენი გზა, საქართველოს გზა, ეს არის სიწმინდის რწმენის და მოღვაწეობის გზა და გზა ქრისტესკენ და მუდმივად აი ამ გზით უნდა ვიაროთ. ეს არის ჩვენი წინაპრების გზა და ამ გზიდან გადახვევა არ შეიძლება. მოძღვარს რა როლი აქვს ოჯახის ცხოვრებაში? დიახ, საერთოდ სასურველია, რომ სულიერი მოძღვარი ორივე მეუღლეს, ერთი ადამიანი ყავდეთ, ერთი პიროვნება იყოს მათი მოძღვარი. და თუმცა ეს არ არის თქვათ რაღაც წესი, ხო? არა, წესი არ არის. უბრალოდ სასურველი არის ეს, რომ უფრო მეტად ასე რომ თქვათ ცნობს ერთი მოძღვარი ორივეს სულიერ მდგომარეობას და მოძღვრის ლოცვა კურთხევით ხშირად ხდება, რომ თვითონ როდესაც ვერჭრის ადამიანი თავის რაღაც ასე რომ თქვათ განსაცდელში, როგორ გამოვიდეს ამ განსაცდელიდან, მოძღვრის ლოცვა კურთხევით ხშირად ხდება ის, რომ უფლის მადლია ეს ყველაფერი, უფლის დაშვებით, რომ ადამიანები იმარჯვებენ აი ამ განსაცდელებზე და ბოროტ ძალას ასე რომ თქვათ თრგუნავენ პირველ რიგში ამ მორჩილებით და მოძღვრის ასე რომ თქვათ დარიგებით და რჩევით და რა თქმა უნდა მოძღვარი არის უპირველესი ასე რომ თქვათ ჩვენ სასულიერო პირებსაც ჩვენი მოძღვრები ყავს, ჩვენს ვამბობთ აღსარებას, ჩვენს ასე რომ თქვათ ვნანობთ ჩვენს მიერ ჩადენილ წოდებებს და ეს არის ქრისტესკენ სავალი გზა და მოძღვარი არის შუამავალი ღმერთს და ადამიანს შორის, რომ ადამიანები ღმერთამდე მიიყვანოს და თავად მოძღვარიც ღმერთისკენ მიდის, მასაც თავის მოძღვარი ყავს და მოძღვრები ძალიან გვეხმარებიან ამაში თითოეულ ადამიანს ჩვენ. რაც შეეხება ბავშვების ურთიერთობას მოძღვართან, ეს ვთქვათ რასაკიდან იწყება და ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? არა მხოლოდ მშობლები, არამედ ბავშვებიც ეკლესიური ცხოვრების ზრდებოდნენ და აი რასაკიდან იწყება, ვთქვათ, უშუალოდ მოძღვართან ურთიერთობა, აღსარება. დიახ. ხშირად არიან ბავშვები, მოყავთ დაუშვათ 5 წლიდან, 6 წლიდან. ეს ინდივიდუალურია. ზოგიერთი ბავშვმა შეიძლება 6 წლისა ისეთი გამართულად მოინანიოს თავისი, ასე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებული. რა შეიძლება ქონდეს 6 წლის შეცდომა? ეს ფაქტშორის იყო ესეთი შემთხვევა, რომ ერთმა პატარა ბავშვმა 5 წლისა ჩამობარა აღსარება, თავის მეფს მიბაძა და შემდგომში, როდესაც ჩამობარა, დედასთან გაიქცა და
Vai, mi-a mobisunt că o de da, nu? Dacă mă ești, ai bașmat ski, znoro, radzala, cu sahsa rebosta, sina, nu li sa idum losta, ce ai mitu mete să uprosebi, uprometa, unda, a se rotcat, ucur de vode, bași sub tagul, ia cu stai sa duila tu te voda. Tu sa obrot, bași bisecle se sunt rutiri, to boze, ce ne-am temaze, are retul cu sa obrieda. Albat ne-am dat inat mișnul, nu, nici de urtul ga om hot, urtul ga om șoble bis magalit, zem, tu bași mai tu urb șobles. Tu sam șobeli, de adis eclesia și oțulupsa, și abarep sahsareba se izieriba bavshi khedavs da es titkos bunebrivim dgomoreoba da tuta sapiris pirot khleba ro tutom shobeli artkhorobs eklesiorad da unda ro shvili iqos es ukve kargia ratkmauno ro shvili unda ese iqos tso da bavshi ver khteba ro tu kargia mashin sheratu araketeb amas da ragatsa miqavt kholme shobles shvili dalit aziareben shobeli arazereba saertot es bavshi ver khteba mashin merato unda veziaro da ragatsa titkos mere neba qoplobit ar khteba da daldatanebit khteba ro unda iaros tsirvoze anu shoblis ma Dia, hrătcva unda upirule să te tăuă de mșobeli unda azlăudes magalit tăuia tăuis schuils da, es rodesat mșobeli tchorops Cristianul a tăsari susit o cadageba da, ertertit minda mama am bopsrom șem schuilepski are saubre beuri gmerțe, aramet gmerțe saubre beuri șem schuilepse da, tăsari ასე რომ თქვა ჩვენ სარწმუნოებაში უდიდესი ძალა არის ლოცვის ძალა რომ როდესაც ჩვენ ლოცულობთ უფლისადმი უფალი შეისმენს ჩვენ რწმენით აღვლენილ ლოცვებს და როდესაც ჩვენ რწმენით ლოცულობთ კიდევ ჩვენ თვითონაც ასე რომ თქვა სრულყოფის გზას ვადგავართ და თუ ჩვენ სრულყოფილნი ვიქნებით ჩვენი შვილებიც ასე რომ თქვა სრულყოფილნი გახდებიან და რა თქმა უნდა მშობლის როლი ამაში არის უპირველესი რომ თავისი შვილი მის გზას გაყვეს და აირჩიოს და ასე რომ ვთქვათ, ისევ შვილიც ასე რომ ვთქვათ, თავის მშობლის მსგავსი გახდეს და ხშირად ასე რომ ვთქვათ, ამას ჩვენს თვალწინ ნათლად ვხედავთ, რომ ადამიანები, რომლებიც არ ცხოვრობენ ეკლესიურად და თავიანთი შვილები მოჰყავთ ეკლესიაში, ხშირად ის შვილები ასე რომ ვთქვათ, ძალიან გაჭირვებულ მდგომარეობაში არიან სულიერად, რომ თვითონ ცდილობენ რაღაცას და შემდგომში სახლში ბრუნდებიან და მშობელი ასე რომ ვთქვათ, მოუმზადებელი ხდება სულიერად და სამწუხაროდ ესე ხდება, მაგრამ ყოფილა რომ შვილის ლოცვასაც და შვილის საწმუნოებასაც მშობლები მოუქცევიან. დიახ, აი მეორე მომენტიც არის, როდესაც აი ძალიან მონდომებულია მშობელი ვთქვათ და ესეთი მოშუმნეობით გამოირჩევა ეკლესიური ცხოვრების თვალსაზრისით და უნდა რომ შვილიც ასე იყოს და ნუ მოგეხსენებათ წირვაზე და ლოცვაზე დგომა არ არის მარტივი, მეტეს ბავშვისთვის და აი ცოტა ზომიერების დაცვა უჭირთ ხოლმე ზოგ მშობელს უჭირს და აი ვთქვათ აი ლოცვებს შეიძლება აკითხებდეს გადაჭარბებით სწხოვდეს რომ მთელ წირვას დაესწროს და ეს შემდგომ იწევდეს ამ ბავშვში რაღაც გარკვეული ასაკის შემდგომ მოზარდობის პერიოდში თუნდაც პროტესტის გრძნობას და საერთოდ დაშორდეს ეკლესიას. აი ამასთან დაკავშირებითაც რომ დიახ, როდესაც ანუ მხოლოდ ბავშვი ეზიარება იმ დღეს და მშობელი არაპირებს ზიარებას, ჩვენ ვეუბნებით ხშირად რომ რამოდენიმე წუთით ადრე მოიყვანოს რამე, შემდგომში რამოდენიმე ნახევარი საათით ადრე, შემდგომში 1 საათი ადრე, ნელ-ნელა თანდათანობით უნდა მოხდეს ამის შეჩვევა, რომ თავიდანვე ასე რომ ვთქვათ ადამიანები ასე რომ ვთქვათ წმინდანებად არ იბადებიან და მოღვაწეებად არავინ არ დაუბადებულვართ და ყველანი ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ვწავლობთ და რა თქმა უნდა ასე რომ ვთქვათ შენდობით უნდა ხდებოდეს ეს და მიტევებით და არა იმით რომ აი პირველ დღესვე ასე რომ ვთქვათ რაღაცა მოუთხოვოთ ადამიანს და სრულყოფის ასე რომ ვთქვათ მაგალითის ჩვენება და პირველ რიგში ყველამ ჩვენ ჩვენი თავიდან უნდა დავიწყოთ და შემდგომში ის ბავშვების და მომავალი თაობაც ასე რომ ვთქვათ მიბაძავენ იმ ადამიანებს, ვინც ასე იცხოვრებენ და დიახ. და ისევ რომ დაუბრუნდეთ ქორწინების საიდუმლოს, აი რა უნდა გაითვალისწინოს წყვილმა და ვთქვათ ეკლესიის სწავლება ამასთან დაკავშირებით როგორია, როდესაც გადაწყვეტს რომ შექმნას ოჯახი. აი მშობლების კურთხევას ამ დროს მაგალითად რა მნიშვნელობა აქვს? უდიდესი მნიშვნელობა აქვს მშობლის კურთხევას, რადგანაც მშობლის ასე რომ ვთქვათ ლოცვით, ასე რომ ვთქვათ იკურთხება თავისი შვილი, ასე რომ ვთქვათ ვისთვისაც ყველაზე მეტად ვისაც უნდა კარგი არის მშობელი თავისი შვილისთვის და მშობლების კურთხევა აუცილებელია ქორწინებამდე და ესეთი ოჯახები უფრო ბედნიერები არიან რა თქმა უნდა და ქორწინებამდე ადამიანებმა უნდა გაითვალისწინონ ის რომ არსებობს ორგვარი სილამაზე, არის გარეგნული და ხორციელი და არსებობს სულიერი სილამაზე და ეს ხორციელი
silamaze, შეიძლება სხვადასხვა თვალით აღიქვას, ერთი და იგივე ადამიანმა ყოველდღიურად სულ სხვადასხვა თვალით დაინახოს, მაგრამ ეს სულიერი სილამაზეა ის, რაც ასე რომ ვთქვათ, როგორც წმინდა მამა იოანე ოქროპირი გვასწავლის, ადამიანმა უნდა ეძებოს მეორე ადამიანში და არიგებს თავის მრევლს. Ეს მეოთხე საუკუნის წმინდა მამა რომ ეძებონ თავის ასე რომ ვთქვათ მეუღლეებში ეს სულიერი სილამაზე და tu am sulieri silamazit, ase rog tkvat shedzenil tavis meuglestan jvars daiceren, shemdgomshi bednierni iknebian, radganats es sulieri silamaze, ase rog tkvat da sulieri zala, ase rog tkvat qvelaze didia, rats ojakhis shenarshunebashi adamianebs ekhmarebat. Khshirad aris rom adamianebi ai ara srulzlovan asakshi, ase rog tkvat an akhal miqzeulni ro arian srulzlovanebas mashin iqeben, ase rog tkvat ojakhis cheknas da shirat xteba rom es boroti zala, ase rog tkvat tavisas aketebs da sva ragatsas, ase rog tkvat achvenebs. Sinamdvileshi realoba sva aris da gamoutsdelia da am drosats upro metad, ase rog tkvat mshoblis recomandarea unda miigos sa hal gazdam radganat simshobel supe gaulili aku se simshobel si shuieta dusmenet diacta sam sukharo da se xteba magram shem dgo shi adavene binano benda tchore bag zeldeba rad saruna mochtesta shet dome bze stavlo psadam simshobel sa sa kargoli pasxos gavlo ba aku shat komanda kamustili ba aku sta ulso kurtkhe valer chia magram khanda xteba ro shobel sunda ro iseti iqos brzali iknebos te rogoris masar moudgenia iseti unda iqos misi shvilis che როგორც მას უნდა და ესეც ხშირად ხდება ხოლმე პრობლემა ან დაკურტინებისთვის ან შემდგომ ოჯახის დანგრევის როცა მშობელი იმაზე მეტად ერევა შვილის და ამ შემთხვევაში შეძენილი წევრის ურთიერთობაში ვიდრე საჭიროა და ძალიან ხშირია ხოლმე ამის პრობლემა სამწუხაროდ. Ნამდვილად ასეა. Და კიდევ ერთი საკითხი, აი ახალგაზრდებში განსაკუთრებით აი გავრცელებული აზრი რომ აი თავისუფალი სიყვარულის იდეა შეიძლება, აი ეგრეთ წოდებული, აი ესე შეიძლება ითქვას და ვთქვათ რატომ არის ეს არასწორი და ხომ არ არის ეს პირიქით სრულ თავისუფლება და ქალწულების მნიშვნელობაზე მინდა კითხოთ ასე რეკორდინებამდე. რა თქმა უნდა, ქალწულება უდიდესი საიდუმლოა და ქორწინებამდე ასე რომ ვთქვათ ეს კავშირი ასე რომ ვთქვათ წმინდა პავლე მოციქულის ეპისტოლედანაც ჩანს რომ სადაც ამბობს რომ საწოლი წმინდაა და ქორწინება წმინდაა და სარეცელი საწოლი შეუგინებლად უნდა იყოს დაცული ხოლო მემრუშენი და მეძავნი საჯნეს ღმერთთან ანუ დასაჯოს ღმერთთან და ადამიანი ასე რომ ვთქვათ რომ არ ჩავარდეს განხურვებაში ამისთვის იქორწინოს და თავად ამ სიტყვებიდანვე ჩანს რომ ჯერ უნდა მოხდეს ქორწინება, ჯვრის წერა და შემდგომში ასე რომ ვთქვათ ადამიანების ლოცვა კურთხევა აქვთ თვითონ ღვთისგან ის მადლი, რომელიც ასე რომ ვთქვათ მათ აძლევს ლოცვა კურთხევას, რომ შემდგომში ქონდეთ აი ეს ურთიერთობა, რასაც მეუღლეობა ქვია, რაც დიდი რაც არის ღვთისგან კურთხეული. დიახ, ისე. ასევე არის ძალიან ბევრი ოჯახი შეიძლება ითქვას, აი კომუნისტების პერიოდში შექმნილი, რომელიც შეიძლება დღემდე არის ჯვარდაუწერელი. ახლა როდესაც იქნება ოჯახი, რა თქმა უნდა, ჯვარს იწერენ, როგორც წესი, მაგრამ ჯერ კიდევ შემორჩენილია ესეთი ოჯახები და აი მათ რას ურჩევთ და ასეთი ოჯახი რა თქმა უნდა ოჯახად ითვლება ხომ ღვთის წინაშე უბრალოდ კარგი იქნება თუ ჯვარსაც დაიწერენ და რისთვის არის კიდევ ერთხელ გამარტოთ რისთვის არის საჭირო აუცილებელი ჯვრის წერა ანუ ოჯახის კურთხევა ღვთისგან ეს ხომ დიახ არის ესეთი ოჯახები ხშირ შემთხვევაში ესეთი ოჯახები მყარნი არიან რადგანაც ისინი აი ძველი დროიდან ასე რომ ვთქვათ ჩვენი წინაპრებიდან მოყოლებულ ტრადიციას რომ ოჯახი არ უნდა დაირღოს, რომ ოჯახი უნდა იყოს ასე რომ ვთქვათ ერთსულოვანი, ხშირად უფრო მეტად ასე რომ ვთქვათ აი ეს წინათაობის ხალხი უფრო მეტად ასე რომ ვთქვათ ერთგულნი არიან ამ ოჯახური პრინციპებისა და ყველას ურჩევ რომ ყველა უბანშია თითქმის, ყველა სოფელშია, ყველა ქალაქშია ეკლესიები, მივიდნენ გაესაუბრონ მოძვარს და დაიწერონ ჯვარი და ეს თავიანთი სიყვარული რაც ასე რომ ვთქვათ მთელი ცხოვრება ერთად გაატარეს და ასე რომ ვთქვათ ეს ჯვარი იტვირთეს, ჯვრის წერით ასე რომ ვთქვათ დააგვირგვინოს და აი ხა ასაკში ვართ და რაღა დროს ჩვენი ჯვრის წერა და ღვთის კურთხევაც ასე რომ ვთქვათ მოიწევა მათზე და ეს არის უდიდესი წყალობა. ძალიან დიდი მადლობა მამა რომანოს ჩვენთან მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. შევახსენოთ მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სანზონის წმინდა პანტელეიმონ მკურნალის სახელობის ტაძრის დამსახური მღვდელი რომანოს გამცემლიძე. ახლა კი 9 საათიანი ლოცვა მოვისმინოთ, რის შემდგომაც უკვე ძალიან საინტერესო თემები დაგიბრუნდებით, სტუმრები დაგვეყოლოთ და გვიყურეთ. Vertebra sola.
ამაო ჩვენო, რომელი ხარ სათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა სათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. Პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს, და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. Რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა, დაწმინდისა სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა, და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან, და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. Რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი, და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. Შენ მხოლოსა შეგცოდე, და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. Rata gan martle sitqata gan shenta da zlos jasa shensa rame tu esera ujuloebata shina miudga da tsodvata shina mshame dedaman chema rame tu esera cheshma erteba sheiqvare uchinoni da dafaroni sibnisa shenisani gamomitskhaden me maskhoro me usubita da gansminde me ganbano me da ufros tolvisa ganspetakne მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნენ ძვალნი დამდაბლებულნი. Gare მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. Გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. Ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. Მომეც მე სიხარული მასხოვარებისა შენისა. Da sulita mtavrobisa ta damamtkitse me. Vastavle ujulota gzani sheni da ughmrtoni shen da moiktsen. Mikhsen me sitqtagan ghmerto, ghmerto tskhovrebisa chemisao. Ikharebde sena chemi simartlesa shensa. Upalo bageni chemni agakhven da piri chemi utkhobdes kebulebasa shensa. Rame tu uketumtsa geneba, mskherpli shemtsa metira. Aramet საკვერთხი არ აქ თნდეს, მსხვერპლი ღმრთის არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს, კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა, და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ თნდეს, მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა, შენსა ზედა ზვარაკნი. Დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. Ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. Ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. Უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Să-ți mi-a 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 să
Da, bun, dar pirda-pirda terșii, mă gândesc, am avut o elas, mi-i ce mă cuierti, da, cu eu urept, cu acrizele pe data semest. Atma și sa patriarh Kocan ar se bule, ahal gazrdobi, sulieri, da, intelectual, urigan, uitare, bis centri, darbași, teologii, doctori, sa academii, urihariș, cris, musa, pe oblad, ga imar tam, budel Ioane Bundarenko, sa disertație, naș romis, dat sua temaze, smide Ioane Sineli, satmeba, tak i bisanuk, le maxis, gelaturi, targmani, da misi sa hutis metrolu analizi. Sa disertație, comisia, naș romis, magali, kurua, mianicia, da, Ioane Bundarenkos, ერთხმად მიანიჭეს თეოლოგიის დოქტორის აკადემიური ხარისხი. Ჩვენი სტუდიის სტუმრები თემასთან დაკავშირებით არიან თბილისის სასულიერო აკადემიის სადოქტორო პროგრამის ხელმძღვანელი დიაკვანი ცოტნე ჩხეიძე და გორისა და ატენის ეპარქიის მღვდელმსახური თეოლოგიის დოქტორი მღვდელი Ioane Bundarenko. Მოგესალმებით, მამებო, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. Გილოცავთ პირველ რიგში მამა Ioane წარმატებით დაცვას ნაშრომის და ვიდრე დავიწყებთ საუბარს ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ასევე მოვისმინოთ ინტერვიუები სადისერტაციო ნაშრომის ერთ-ერთი რეცენზენტისა დეკანოზი მაქსიმე ჭანტურია ბრძანდებოდა ერთ-ერთი რეცენზენტი და ასევე სადისერტაციო კომისიის წევრის პროფესორ სერგო ვარდოსანიძეს ინტერვიუ. მოვისმინოთ ინტერვიუები და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და დავიწყებთ საუბარს. Doctoranduris arsebobă are ძალიან ბუნებრივი გაგრძელება იმ პროცესისას, რაც ჩაფიქრებული ქონდა თავის დროზე მის უწმინდესობას, როცა დაარსდა, როდესაც დაარსდა 1988 წელს თბილისის სასულიერო აკადემია. ყველა ავტოკეფალურ ეკლესიას, მითუმეტეს ჩვენს უძველეს დიდი საღვთისმეტყველო ტრადიციების მქონე ეკლესიას მართებდა რო ქონოდა უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლა. Თბილისის სასულიერო აკადემიის სახით და მითუმეტეს, როდესაც ჩვენმა აკადემიამ თავისი, ასე ვთქვათ, არსებობის 30 წლიანი ისტორიის განმავლობაში შეძლო ის, რომ ჩამოყალიბებია კარგი თანამედროვე საღვთისმეტყველო სკოლა, კარგი პედკოლექტივი, პროფესორ მასწავლებლები შეეგრიბა, მრავალი კათედრები დაარსებულიყო, ძალიან ბუნებრივად მეჩვენება და ძალიან ლოგიკური გაგრძელება ამ პროცესსა, საფუძვლ განათლების მესამე საფეხურის დაარსება, დოქტორანტურისა, რომელიც ძალიან წარმატებით ვითარდება, არის რამოდენიმე მიმართულება, ამაში ძალიან დიდი როლი ითამაშა თბილისის სასულიერო აკადემიის რექტორმა, მამა გიორგი ზვიადაძემ, რომლის ძალიან დიდი შრომით, ღვაწლით ჯერ ჩამოყალიბდა სადისერტაციო საბჭო, სამეცნიერო კოლექტივი, რომელშიც შეიკრიბნენ თეოლოგები, თვითონ კონენი დოქტორის წოდებისა, თეოლოგის დოქტორის წოდებისა და ჩვენც მათთან ერთად, როგორც მეც მონაწილე ამ პროცესებისა, ფიქრობ, რომ ესე იგი ეს არის ძალიან ესე ვთქვათ, დიდი წარმატება ჩვენი სასწავლებლისა, თვითონ ჩვენი ავტოკეფალური ეკლესიისა, რადგანაც ფიქრობთ, რომ ეს საღვთისმეტყველო სკოლა ხელშეუწყობს, რომ არამარტო ახალგაზრდა თაობა აღიზარდოს სწორი განათლებითა და სწორი ხედვით სარწმუნოებით, არამედ ითარგმნოს ბევრი წიგნები, შეიქმნას დამოუკიდებელი თეოლოგიური შრომები და ქართულმა ეკლესიამ თავისი ღირსეული ადგილი დაემკვიდროს მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიათა ოჯახში. ამიტომ ჩვენ არაერთი გამოწვევები წინაშე მდგევართ, როგორც თანამედროვე პრობლემებთან დაკავშირებით, ასევე სხვა ისტორიული პრობლემები გვაქვს, რომელიც ძალიან დახვეწილ, კომპეტენტურ და ასე ვთქვათ, ღრმა გააზრებას და ცოდნას მოითხოვს იმ საკითხებისა, რაც დოქტორანტურის ამ მიმართულებაში განიხილება და შეისწავლება ახალგაზრდა დოქტორანტების მიერ. როგორც ცნობილია, 10 მაისს ჩატარდა გორიგის ხომა სადისერტაციო საბჭოცი, რომელზე წარმოდგენილი იყო დოქტორანტ ედუარდ Ioane Bundarenkos, დეკანოზის შრომა, Ioane Sinelis გელათური თარგმანი და მის საფუძვლო ანალიზი, რაც ესე ვთქვათ, რიგით მესამეა იმ დოქტორებს შორის, რომლებიც აი ამ ახალმა, ესე ვთქვათ, ჩამოყალიბებულმა საბჭომ
მიანიჭა დოქტორის წოდება. Ძალიან წარმატებით მოხდა მის დაცვა სადოქტორო დისერტაციისა. Მან გაიარა საკმაოდ რთული ეტაპები, ასე ვთქვათ, კვლევის, ტექსტზე მუშაობის, შეფასებული იქნა ექსპერტთა მიერ, ოპონენტების, რეცენზენტების მიერ. Ხელმძღვანელიც ბრძანდებოდა ბატონი ედიშერჭელიძე, რომელიც გამოცდილი და როგორც ღვთისმეტყველის ტექსტოლოგი და ფილოლოგი ბრძანდება. Ამიტომ შრომა საკმაოდ მაღალ დონეზე მომზადდა მამა ივანეს მიერ, რომელმაც მაღალი შეფასებას დაიმსახურა. მე ვიყავი მისი ოპონენტი, მქონდა რიგი შენიშვნები, მაგრამ მთავარი არის, რომ თვითონ მამა ივანეს დამოკიდებულება, მონდომება, მისი სამეცნიერო კვლევის მეთოდი და უნარები იყო საკმაოდ მაღალი და მე თვითონ ყაყოფილი ვარ და ვფიქრობ, რომ მისი ნაშრომით და მისი ამ კვლევით კიდევ ერთი კარგი ტექსტი და საფუძვლის შრომა შეემატება ჩვენ სათვისუდელო ლიტერატურას და სამეცნიერო ლიტერატურას, რითაც ვფიქრობ, რომ ჩვენ პირადად ვიქნებით სასულიერო პირები, მრევლიც ალბათ პირველი, ასე ვთქვათ, მომხმარებელი ამ ტექსტისა, იმიტომ რომ ეს ტექსტი წარმოადგენს იოანეს სინელის ამ შესანიშნავი შრომის კიბის, ანუ კლემაქსის სიტყვა სიტყვით, აი ზედმიწევით თარგმნას ბერძნული ტექსტიდან, რომელიც არც ისე ადვილი გასაგებია, არც ისე ადვილი, ასე ვთქვათ, შესასწავლი იყო, იმიტომ რომ გელათურ სკოლას, როგორც გახსენებათ, გააჩნია თავისი სპეციფიკური ენა, თავისი ტერმინოლოგია, რომელსაც მამა ივანემ საკმაოდ წარმატებით გაართვა თავი. თბილისის სასულიერო აკადემიაში სადისერტაციო საბჭოს სხდომა, რომელსაც ხელმძღვანელობდა სასულიერო აკადემიის რექტორი პროტოპრესვიტერი პროფესორი მამა გიორგი ზვიადაძე, ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო. უკვე მესამე დაცვა შედგა და ეს დაცვა ახლანდელი მამა ივანე ბონდარეკოსი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც სასულიერო აკადემიის კურსდამთავრებულმა სადისერტაციო საბჭოზე წარადგინა შესანიშნავი დისერტაცია და იგი ამ დაცვის შემდეგ გახდა რა თეოლოგიის დოქტორი, იღვაწებს გორისა და ატენის ეპარქიაში. ამის შემდეგ დარწმუნებული ვარ, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სხვა ეპარქიებიდანაც მოვლენ ადამიანები, რომლებიც გაივლიან დოქტორანტურის კურს სასულიერო აკადემიაში, დაიცავენ დისერტაციას და დაუბრუნდებიან თავიანთ ეპარქიებს. ამას დიდი მნიშვნელობა ექნება მომავალში ეპარქიებში სამეცნიერო კვლევითი მუშაობის და თეოლოგიური მეცნიერების აღორძინების თვალსაზრისით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. როგორც გითხარით, ჩვენი სტუმრები არიან მღვდელი ივანე ბონდარენკო, თეოლოგიის დოქტორი და ასევე თბილისის სასულიერო აკადემიის სადოქტორო პროგრამის ხელმძღვანელი დიაკონი ცოტნე ჩხეიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მამა ივანე, გილოცავთ პირველ რიგში, საოცარ შეფასებებს მოვისმენთ. თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ჩვენთვის, ჩვენი ეკლესიისთვის, აკადემიისთვის და ეს შეფასება ყველაფერზე მეტყველეს. მამა ცოტნესგან მინდა დავიწყო საუბარი, მამო ხელმძღვანელი ბრძანდებით, როგორც ვთქვი, ზოგადად სადოქტორო პროგრამაზე, აი ამის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, სანამ უშუალოდ მამა ივანეს ნაშრომზე გადავალ და დაცვის პროცესებზე, თქვენ რომ შეაფასოთ რა მოვლენაა ეს, რა ფაქტია, იმიტომ რომ ვთქვით, რომ ახალია შეიძლება ითქვას და რაღაც სხვა საფეხურზე აყავს ჩვენი ეკლესიის დონეს და რა თქმა უნდა აკადემიის აკადემიურ ხარისხი. დიახ, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სასწავლებელში წარიმართება სადოქტორო პროგრამა, ვინაიდან ეს არის უმწვერვალესი მესამე საფეხურის სწავლებისა და ის უწყობს სამეცნიერო აზრის განვითარებას. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საღვთისმეტყველო სადოქტორო პროგრამა უწყობს საღვთისმეტყველო აზრის განვითარებას ქვეყანაში. მისი ჩვენ სადოქტორო პროგრამას რაც შეეხება, ეს 2013 წელს გაიმართა საერთაშორისო დროებითი სადისერტაციო კომისია, რომელშიც მონაწილეობდნენ მსოფლიოს ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიის
მაღალი იერარქები, რომელთაც ჰქონდათ, რა თქმა უნდა, თეოლოგიის დოქტორის აკადემიური ხარისხი და კომისიას თავმჯდომარეობდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. აღნიშნულ კომისიაზე განიხილეს 10 მეცნიერის დამსახურებელი, მეცნიერისა და ღვთისმეტყველის სადისერტაციო ნაშრომი და ამ ნაშრომების საფუძველზე მათ მიანიჭათ თეოლოგიის დოქტორის აკადემიური ხარისხი. Შესაბამისად, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ულოცვაკურთხევით, თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში დაარსდა სადისერტაციო საბჭო და სასულიერო აკადემიას 2012 წლიდან აქვს ავტორიზაცია მინიჭებული, შესაბამისად გახდა შესაძლებელი უკვე ავტორიზაციისა და სადისერტაციო საბჭოს არსებობის ნიადაგზე, რომ განხორციელებულიყო სადოქტორო პროგრამა. Სადოქტორო პროგრამის უმთავრესი ნაწილი ეს არის კვლევა, არსებითად კვლევაზე არის გამახვილებული ყურადღება, რა თქმა უნდა, თუმცა სასწავლო კომპონენტი შედის მასში. Სასულიერო აკადემიის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს სასწავლო კომპონენტი სახეზე არის და ის უწყობს ხელს სასწავლო კომპონენტი, რომ სადისერტაციო ნაშრომი იქნას შესრულებული შესაბამის დონეზე. Სასწავლო კომპონენტის გავლის შედეგად დოქტორანტი იღებს ძალიან დიდ გამოცდილებას დარგობრივად და მეთოდოლოგიური კუთხით და შემდგომ უკვე სწავლება ის არის 3 წელი, თუმცა ეძლევა საშუალება რომ 2 წელი კიდევ იმუშაოს დისერტაციაზე და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ის იხვეწება კომუნიკაციის უნარებში, ივითარებს შემოქმედებით უნარს, ანალიზისა და სინთეზის უნარს. Ძალიან დიდი ყურადღება ექცევა სასულიერო აკადემიაში, რომ სამეცნიერო ენა განივითაროს დოქტორანტმა, შეძლოს მაღალ დონეზე კომუნიკაცია პროფესიულ და სამეცნიერო წრეებში, მაღალ დონეზე შეასრულოს ნაშრომი და დაიხვეწოს ამ მხრივ, თქვათ, აკადემიური წერა ისწავლება სადოქტორო პროგრამაზე, კვლევის და სწავლების მეთოდები ჩამოყალიბდეს როგორც მეცნიერი და როგორც პედაგოგი. Ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია სასულიერო აკადემიაში სადოქტორო პროგრამის წარმართვა და ეს არის, როგორც გითხარით, ეს არის უმაღლესი საფეხური. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით, თუმცა მანამდე მამა იოანე რაც შეეხება თქვენს თემას, წმინდა იოანე სინელი სათნოებათა კიბის, ანუ კლემაქსის გელათური თარგმანი და მისი საღვთისმეტყველო ანალიზი. უკვე მამა მაქსიმე ბძანა და გავიმეორებ, რომ პროფესორი ედიშერ ჭელიძე ბძანდებოდა თემის ხელმძღვანელი, ასევე რეცენზენტი ბძანდებოდა ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი პოლიტი იოანე გამრეკელი მამა მაქსიმე ჭანტურიასთან ერთად. რა არის თქვენი თემის სამეცნიერო სიახლე, ანუ კვლევის შედეგებზე რომ გვესაუბროთ და რატომ მაინც და რატომ აირჩიეთ ეს თემა საკვლევად? მოგესალმები, დიდი მადლობა მოლოცვისთვის პირველ ყოვლისა. მივესალმები თქვენს მაყურებელს და ზოგადად ახლა რო ვთქვათ პატრისტიკულ მეცნიერებაზე, ცნობილია პატრისტიკაში ესეთი მიდგომა, სქოლიასტობა ეწოდება ამას. სქოლიოების დართვა ხდებოდა ისეთ რთულ ნაწარმოებებზე, როგორიც არის მაგალითად წმინდა დიონისი არეოპაგელის კორპუსი, ცნობილია ეს. და ყველაზე დიდი გამომთქმელი ამ ღვთისმეტყველების არის მაქსიმე ამსარებელი სხვა მამებთან ერთად. ასევე დაერთო სქოლიოები, ასევე იმავე მაქსიმე ამსარებლის მიერ რთულად გასაგებ ადგილებზე, რომელიც დაკავშირებულია გრიგოლ ღვთისმეტყველის გამონათქვამებთან და სხვა. მაგრამ იოანე სინელი, რომელიც თავის მხრივ არ არის რთული ღვთისმეტყველი იმ კუთხით, რომ არ არის დოგმატიკოსი და ასე იყო ესე მიჩნეული ბოლო დრომდე, რადგანაც ის არის მეუდაბნოე მოღვაწე, ის არის ასკეტი მოძღვარი და მისი კლემაქსი არის 30 თავად შედგენილი პირველ რიგში ასკეტური ძეგლი, ჩვენ ფიქრობდით, რომ ასკეტური კუთხით გავგვემართა. რატო უნდა გავგვემართა ახლა? იმიტომ, რომ ეს სქოლიასტობა კლემაქსთან დაკავშირებული პირველად დაიწყო ქართულ სინამდვილეზე, ვამბობ ახლა, ბერძნულ ორიგინალზე არ საუბრობ.
პირველი სკოლიასტური განმარტებითი, ესე იგი, ტექსტი გამოუშვა წმინდა ექვთიმე ათონელმა, როდესაც ბერძნულიდან თავისუფალი თარგმანი შექმნა. მოგეხსენებათ ექვთიმეს თარგმანის სტილი, კლებისა და მატების, მაგრამ იქ აი ამ ტექსტში არის ძალიან მცირე ზომის და მცირე განმარტებები ასკეტური ჟანრისა, სხვადასხვა ვნებებთან და სათნოებებთან დაკავშირებით. Ai მეორე გზისი განმარტებითი, არა მხოლოდ განმარტებითი, არამედ მეორე გზისი თარგმანი ბერძნულიდან ქართულად უზედმიწევნითესი შეასრულა პეტრე გელათელმა, ივანე სინელს გულისხმობთ, და აშიებზე დაურთო ძალიან ბევრი სკოლიო, ასევე ასკეტური ჟანრის, ოღონ ამ შემთხვევაში ფოტიოს პატრიარქისა. Მე როგორც ფიქრობ, ექვთიმესეული თარგმანიც და მისი სკოლიოებიც არ არის გამორიცხული, რომ ფოტიოსიდან ყოფილიყო აღებული, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეთანხმება ხოლმე პეტრე გელათელის სკოლიოებს რაღაც მომენტებში და მე ფიქრობ, რომ თუ კი აქ ცნობილია, რომ ფოტიოსის თარგმანებია და სკოლიოები, არ არის გამორიცხული, რომ ასევე ქონოდა აღებული ექვთიმეს ფოტიოსიდან ეს ყოველივე. ეს რაც შეეხება ასკეტური ჟანრის განმარტებას კლემაქსისას. Magram, ჩვენს მიერ დაკვირვების შედეგად მიღებულ დასკვნაზე, რაც არის ახლა ჩვენი სიახლე, ეს არის ის, რომ ივანე სინელი არის არანაკლებ ტერმინოლოგი და ეგზეგეტ დოგმატიკოსი. Იმიტომ რომ იმ ამ კლემაქში, რომელიც როგორც მოგახსენეთ არის პირველ ყოვლისა ასკეტური ჟანრის ნაწარმოები, იმდენად ღრმა ღვთისმეტყველური ობსკრულია დაფარული, რომ აუცილებლად ჭირდებოდა მას დოგმატური განმარტებებიც. Აი მაგალითად, ჩვენ დისერტაციაზეც ვახსენეთ, ერთ ადგილას გამოყენებული აქვს ასკეტური კუთხით, რა თქმა უნდა, მაგრამ დოგმატური ტერმინოლოგია, ორ სიტყვედი სისხლი ღმრთისაი. ახლა გასამარტი იმ მხრივ არის, რომ სისხლი ღმრთისა, ეს არის წმინდა წყლის მართლმადიდებლური ორ სიტყვედი. ამას არასოდეს არ გამოიყენებს არც მონოფიზიტი და არც ნესტორიანელი. იმიტომ რომ ამას ეწოდება ღვთისმეტყველებაში ნაცვალ ბოძების პრინციპი. ურთულესი საკითხია თავის მხრივ, რა თქმა უნდა, რომელსაც განმარტება ესაჭიროება და ეს ყველაფერი ჩვენ დისერტაციაში ასახულია. ასევია ტრინიტოლოგიური საკითხი. აი მაგალითად, ესეთ რამეს ამბობს ერთ ადგილას ივანე სინელი, ერთადერთხელ მხოლოდ, რომ რაც სამებაში ერთია, ის ქრისტეში ორია, და რაც ქრისტეში ერთია, ის სამებაში სამია. აი ესეთი, ხო, აი როგორი საინტერესო. ესე იგი, პირო თუ ადამიანი ახლა ტრინიტოლოგიას არ იცნობს, მისთვის არაფერი გამონათქვამი არ არის, მაგრამ ამას განმარტება ჭირდება, იმიტომ რომ აქ არის ბუნების, ანუ არსების და პიროვნების ურთიერთ განხილვა. ესე ქრისტეში არის ერთი პიროვნება, განკაცებულ ღმერთში არის ერთი პიროვნება, ორ ბუნებოვანი, საღვთო და ადამიანური ბუნება. ესე იგი, რაც სამებაში ერთიაო, ქრისტეში არის ორი, ანუ ბუნებებზია საუბარი. იმიტომ რომ სამებაში ერთი ბუნებაა მოგეხსენებათ. და რაც ქრისტეში ერთია, ანუ პიროვნება ერთია ზეღმერთის, ხო? ორ ბუნებოვანი. ის სამებაში სამია. იმიტომ რომ სამპიროვანია ჩვენი შემოქმედი თანაარსი სამება. ასე, ან მაგალითად კიდევ ესეთი. ეშიშვის ქრისტესა, მაგრამ არა შეძრწუნდის. და ამით გამოავლინოს თავისი ორი ბუნება, ე დაახლოებით ესეთი გელათურით არ. ეს არის სუფთა ანტი მონოფიზიტური გამონათქვამი. ეშიშვის ქრისტეს, ესე იგი, ბუნებისეული შიში ქონდა, მაგრამ არა შეძრწუნდის. ესე იგი, არა შეძრწუნდის ნიშნავს იმას, რომ საღვთო ბუნება არ უშვებდა, რომ საყვედრებელ ვნებაში გადასულიყო. ჩვენ ვიცით, რომ ქრისტეში იყო ბუნებითი, ესე ვთქვათ, დაცემული ბუნების შედეგი, მაგრამ ცოდვა არ ქონია მაცხოვარს. ის რაც შედეგია, უყვედრელი ვნებები, რაც ეწოდება, ისიც ქაოტური არ არის მაცხოვარში, ბუნებითად, ესე იგი, შეთვისებულია, ნებსით მიღებული საღვთო
ბუნებისაგან ნებსით მიღებული ადამიანური ბუნების დაცემული შედეგი, მაგრამ არა გამკვეთრებული ცოდვამდე. Და ამ შემთხვევაში ივანეს სინელი ამბობს, მაგრამ არა შეძრწუნდის, რაც უკვე საყვედურიან ვნებაში და ცოდვაში გადაიზრდებოდა. Აქ პირდაპირ არის ანტიმონოფიზიტური მომენტი. Არის ასევე ძალიან საინტერესო უკვე ასკეტური კუთხით, მაგრამ იმის წარმომჩენი, რომ ივანეს სინელი არ არის გაუნათლებელი ადამიანი, ისე როგორც უნდათ რომ გაესაღებინათ ხშირად, დიახ. Რადგანაც ნუ ჩვენ როგორ ვთვლით ხოლმე, რომ რადგანაც მეუდაბნოე მოძღვარია, შესაბამისად არის რაღაცა წიგნიერებას მოკლებული, მხოლოდ თავის პრაქტიკულ საქმე დაკავებული, რაც ხშირად ესე ესმით ხოლმე. Აი ერთ-ერთი მაგალითი მინდა მოვიშველიო. Ერთადერთხელ ასევე მთელ კლემაქში ჩვენ ხვდება ესეთი ასკეტური სწავლება, რომ სიგდილზე ფიქრზე საუბრობს და ელინიცა ფილოსოფოსნი ცხოვრებას ამბობენ სიკვდილისაკენ მზადებაშიო, მზადებად ესე. ხო, ძალიან რთული ტექსტია და ელინი ფილოსოფოსები ვინ არიან? ვინ ამბობს, რომ ცხოვრება ჩვენი არის მომზადება სიკვდილისაკენ? სიკვდილისთვის მომზადება, ვინ ამბობს ამას? ჩვენ თუ ფილოსოფიის ისტორიას გადავხედავთ, პლატონის დიალოგთა შორის ერთადერთი, თვითონ პლატონის დიალოგთა შორის ერთადერთია, ეს არის ფედონი. როდესაც პლატონი მოგეხსენებათ, აღწერს თავისი მოძღვრის მასწავლებლის სოკრატეს გარდაცვალების ბოლო წამებს, ბოლო წუთებს და იქ არის ერთ-ერთი ესეთი გამონათქვამი, თვითონ ფილოსოფიის ისტორიაში პირველი ძეგლია, მე როგორც ვიცი, ყოველ შემთხვევაში, სოკრატე არაფერს წერდა და პირველი ჩამწერი მისი ესეთი დიდი მოწაფის ეს იყო პლატონის დიალოგები და ეს ფედონში სწორედაც ამბობს. სიმიასთან ურთიერთობაში, ესე იგი სიმია ერთ-ერთი მოწაფეთაგანია სოკრატესი, აი სიმიას ესეთ რამეს ეუბნება სოკრატე, რომ შენ როგორ ფიქრობ სიმია, ვინ არის ჭეშმარიტი ფილოსოფოსი? შენ როგორ იტყვი, სოკრატე ეუბნება ის, მე ფიქრობ ის არის ჭეშმარიტი ფილოსოფოსი, რომელიც მოკლებული ამ წუთი სოფლის სიამეებს. ანუ იმას, ან ფილოსოფოს არ აინტერესებს იმდენად ჩაცმა დახურვა, კვება, რაც ჩვეულებრივი ადამიანისთვის ეს არის რაღაცა გართობის და ზედმეტობა, მაგრამ ნორმა იმ ადამიანებისთვის, მაგრამ ამისთვის ეს ყველაფერი არ არის მისაღები და მაინც და მაინც მოშორებული ამ ყველაფერს. და ხომ ასია, ანუ მოკლებულია ნახევრად ამ სიამეებს, ეუბნება სოკრატე და კიო, ესე არისო, ეთანხმება ის თავის მოწაფე და მაშინ და ეს დასკვნა, ესე იგი ხომ ნიშნავს იმას, რომ ეს ფილოსოფოსი ნახევრად მკვდარია წუთი სოფლისთვისო? თუ ამ სიამეებს მოცილებულია ნახევრად, ნახევრად მკვდარია, ნახევრად ცოცხალი, კი უკვე ეუბნება, ეთანხმება და თუ კი მთლიანი სიკვდილი მოვიდა მასთან, რატო უნდა გაექცეს მას? რადგანაც ჭეშმარიტი ფილოსოფია არის სიკვდილისაკენ მზადება. ეს არის ძალიან საინტერესო პირველი ძეგლი ისტორია ფილოსოფიის ისტორიაში, სადაც ჩვენ ხვდება ესეთი გამონათქვამი. შემდგომში რა თქმა უნდა სტოიციზმშია ეს ყველაფერი და ეპიკურეიზმში და კიდე სხვა, მაგრამ აი პირველი ძეგლი, სადაც ელინი ფილოსოფოსები ლაპარაკობენ ამას, ეს არის ფედონი უეჭველა. და რის თქმა მინდა ახლა დავასრულებ ორივე სიტყვით, რომ მე ვფიქრობ, რომ ივანეს სინელმა აუცილებლად ეჭვგარეშია, რომ იცოდა ფედონი და სხვა ფილოსოფიური მიმდინარეობები. დიახ, მამა ივანე, ასევე მინდა კითხოთ ნაშრომის დანიშნულებაზე, პრაქტიკულ დანიშნულებაზე. დეკანოზმა მაქსიმე ჭანტურიამ აღნიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ნაშრომის არსებობა, როგორც სასულიერო დასისთვის, ისე ზოგადად საღვთისმეტყველო ლიტერატურით დაინტერესებული ადამიანებისთვის. ვინ იქნება დაინტერესებული მკითხველი თქვენი ნაშრომის? მე ვფიქრობ, რომ ამ ნაშრომის დაინტერესებული მკითხველი პირველ ყოვლისა არის სტუდენტი აკადემიის. შეიძლება ითქვას, რომ სემინარიის სტუდენტიც კი შეიძლება ვერ ჩაწვდეს, იმდენად რთულია თავად ივანეს სინელის ტერმინოლოგია. რაღაცა მომზადება ელემენტარული თუ არა აქვს ადამიანს, ეხლა ბუნებრივია, წარმოვიდინეთ ეხლა თუ ნესტორიანიზმი არის ის ადამიანმა და ივანეს სინელი, აი როგორც ჩვენ ვთქვით, სისხლი ღმრთისაი განიხილავს, ხო?
ან დაუშვათ მონოფიზიტობა არის მის ელემენტარულ დონეზე, რომელ სკოლიოზია საუბარი, როდესაც მონოფიზიტობა არის ის, ან მესალიანელობა თუ არის მის, რომელ მესალიანელობაზე და ანტი ევქიტობაზე უნდა ისაუბროს მისთვის ივანე სინელმა, ან თუნდაც ეს ფილოსოფოსი რო ვახსენე ჩვენ და სიკვდილისაკენ და სიკვდილისადმი მზადებაში რო ასახ. Ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იყოს რაღაც საფუძველზე აშენებული და მე ვფიქრობ, რომ აკადემიაში დღეს სტუდენტები იმდენ იმხელა დონეზე არიან უკვე, რომ ამ ნაშრომს აუცილებლად გაეცნობიან და დიდი ის იქნება. როდესაც ვისმენდით კომისიის წევრების შეფასებებს და სიტყვით გამოსვლებს, ყველა ერთხმად აღნიშნავდა, რა თქმა უნდა, პატრიარქის უდიდეს ხვაწლს, როგორც აკადემიის დაარსების თვალსაზრისით, ასევე დოქტორანტურის შექმნის კუთხით და ასევე ყველა ხას უსვამდა აკადემიის რექტორის პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძის ძალიან დიდ ძალის ხმევას, ზოგადად იმასთან დაკავშირებითაც, თუ როგორი გარემო არის შექმნილი თბილისის სასულიერო აკადემიაში და სწორედ ამ გარემოზე მითხოთ, კითხოთ მამა იოანე. Ამდენად იყო თქვა ხელისშეწყობა, დახმარება, როდესაც თქვენ იკურლებდით ამ ნაშრომზე, როდესაც მუშაობდით. Მე პირველი და ორი წელი არ გახლავთ აკადემიაში მოღვაწე. 22 წელიწადია, რაც აკადემია სემინარიაში ვარ მე. 2001 წლიდან 17 წლის პატარა ბიჭი ვიყავი, შეიძლება ითქვას. ჩავაბარე ჯერ სემინარიაში, შემდგომ აკადემიაში დავასრულე და აგერ დოქტორანტურაც მერთის სწავლობით მოხერხდა და დავასრულე ისიც. და აი ამ 22 წლის განმავლობაში მე ჩემ თავზე ვიტყვი, მამა გიორგიმ შეიძლება ითქვას, აი აკვანიდან გამზარდა. აი აკვანიდან მოყოლებული მზრდიდა და აი მოვედი ახლა 40 წლის ვარ სასა. ასე რომ მისი ძალიან დიდი გულის ხმევით და დიდი შრომით უაღრესად თავდადებული შრომით და მის გვერდზე ახლობელი ის მისი ადამიანები, თუნდაც ავიღოთ ჩემი ხელმძღვანელი და ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი ედი შერჭელიძე, რომლის ხელში ასევე როგორც მამა გიორგის ხელში ვარ გაზრდილი, ძალიან დიდი გავლენა და ძალიან დიდი ღვაწლით დღესაც იღწიან ჩვენდამი თუ თავიანთი სტუდენტებისადმი, რომლებსაც აინტერესებთ თეოლოგიური სოდნის სამაღლება. დიახ. მაგალითად, ჩვენს მსგავსი კითხვა უნდა დაგისვა და გავაგრძელოთ ამ შემთხვევაში. რა დონეა დღეს შეიძლება შევაფასოთ, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად იზრდებოდა წლიდან წლამდე და ყოველთვის მისი უწმინდესობის კურთხევით, როგორც რექტორის თავმჯდომარე, როგორც ეკლესიის ხელმძღვანელი, ახლა მამა გიორგი და სხვანი პროფესორი მასწავლებლები, ძალიან მაღალი დონის განსწავლული ადამიანები. ჩვენ როცა გვაქვს ხოლმე საშუალება ვისაუბროთ სემინარი აკადემიაზე, ყველა სტუდენტი იქნებოდა პედაგოგი, აღნიშნავს იმ განებას, რაც უმთავრესია პირველ რიგში, ხო? თუ რა არის გარემო, შეუძლებელია იქ რაღაც წარმატებაზე და მეცნიერულ აკადემიურ დონეზე ვისაუბროთ. კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება სადოქტორო ამ საფეხურზე, უმაღლეს საფეხურზე თქვენ ბძანეთ. Da, am ისთვის რა კეთება, რა მდგომარეობა დღეს აკადემიაში, რომ სტუდენტი იქნება, ეს დაინტერესებული პირი იქნება, მაქსიმალური საშუალება მიეცეს იმისა, რომ თავის ნიჭი, თავის საშუალება გამოავლინოს და მიაღწიოს შედეგს. დიახ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველა თქვენგანმა აღნიშნა, რომ პატრიარქს უდიდესი განუზომელი დამსახურება აქვს ჩვენი ეკლესიისა და ქვეყნის წინაშე და საკუთრივ, რა თქმა უნდა, სასულიერო აკადემიაში. სასულიერო აკადემიის დაარსებას მას უკავშირდება, სადისერტაციო საბჭოს დაარსებას და მისი ღვაწლი განუზომელია. მაგრამ რა თქმა უნდა, შეუძლებელი არის, რომ არ აღნიშნოთ, როდესაც საუბრობთ სასულიერო აკადემიის განვითარებაზე, მის წინსვლაზე, იმ გარემოზე, რაც იქ შექმნილია, შეუძლებელია უბრალოდ არ აღნიშნოთ ჩვენი რექტორის პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძის დამსახურება, რომლის გარშემო შეიძლება ითქვას, ყველაფერი მაღლდება. ყველაფერი სიმაღლისკენ მიმდინარეობს და ჩვენც სასულიერო აკადემიის თანამშრომლები შეუძლებელი უბრალოდ ვერ ვიმუშავებდით სასულიერო აკადემიაში, რომ აი ხელი არ ქონდეს ეს შეწყობილი და ჩვენც განვითარებაზე რო არ მუშაობდეთ. ასე რომ აქ არის შექმნილი ძალიან მაღალი დონის მაღალი პროფესიული თბილი გარემო, ყველანაირად არის სტუდენტები ხელშეწყობილნი და სტუდენტებს აქვს საშუალება ნებისმიერ კათედრაზე მივიდნენ, ნებისმიერ პროფესორს მიმართონ. თავად მამა გიორგიც ხშირად გარკვეულ თვითონ კითხულობს ხოლმე, არა მარტო სადოქტორს, არამედ სამაგისტრო ნაშრომებსაც კითხულობს ხოლმე თვითონ და ძალიან საყურადღებო შენიშვნებს აძლევს სტუდენტებს, რომლებიც რა თქმა უნდა ამას ითვალისწინებენ.
Ai mtheli sastavlebeli momertuli aris stodet amaglebaze და იმისკენ რომ სტუდენტებმა ძალიან მაღალი დონის განათლება მიიღონ და ჩამოყალიბდნენ მაღალი როგორც მაღალი დონის მეცნიერები, რომლებიც რა თქმა უნდა ჩვენი ეკლესიის და ჩვენი ქვეყნისთვის იღვაწებენ სამომავლოდ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები. გილოცავთ კიდევ ერთხელ მამა ივანე ნაშრომის წარმატებით დაცვას და შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს რომ თბილისის სასულიერო აკადემიის სადოქტორო პროგრამის ხელმძღვანელი დიაკონი ცოტნე ჩხეიძე და ასევე გორისა და ატენის ეპარქიის მდომსახური თეოლოგიის დოქტორი მღვდელი ივანე Bondarenko, în plan ce studii stupre. Da, ce unica dată se mată, dar le însă interesul tău, mi-aș să-i dau un debit sub mâna de acolo. Წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 17 მაისი ოჯახის სიწმინდის სიმტკიცისა და მშობლების პატივისცემის დღედ გამოცხადდა. Am dreptând a căpșirebit, otxabat, chuidmet mais, tormet sadze,
საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტიშიო, ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში პარაკლის აღასრულებს. Paraclisis დასრულების შემდეგ ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის მიმართულებით მოწყობა საზეიმო ლოცვითი მსვლელობა ლიტანიობა, სადაც ასევე სამადლობელი პარაკლისი შესრულდება. Ოჯახებთან ერთად შემოგვიერთდით. Ერთად აღნიშნოთ ოჯახის სიწმინდის, სიმკიცისა და მშობლების პატივისცემის დღე. Ჩვენი გადაცემა გრძელდება ჩეხეთში, პალაცკის უნივერსიტეტის ბაზაზე საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ეგიდით სამეცნიერო სიმპოზიუმი ჩატარდა, ატლასები, მათი დიზაინი და გამოყენება. Საერთაშორისო ფორუმის მუშაობაში მონაწილეობდა ქართულ მეცნიერთა 13-კაციანი ჯგუფი და მე მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, საქართველოს კარტოგრაფთა ასოციაციის პრეზიდენტი თესეოს ზუსტა, საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის გეოგრაფიის დეპარტამენტის ასოცირებული პროფესორი ბატონი თენგიზ და თესეოს ასისტენტ პროფესორი, გეოგრაფიის აკადემიური დოქტორი ბატონი გიორგი დვალაშვილი. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მნიშვნელოვანი თემაა ჩვენთვის, რომ აი ამ სიმპოზიუმში 13-კაციანი ჯგუფი იყო ქართველ მეცნიერთა, რომელიც იღებდა მონაწილეობას. თავად დაიწყებთ, რომ მომადგნებავთ საერთოდ ამ სიმპოზიუმზე, მნიშვნელობაზე და როგორც შეიარა ამ ყველაფერმა და ქართველ მეცნიერთა ჯგუფზეც, რომელიც იღებდა მონაწილეობას ამაში. დიდი მადლობა პირველ რიგში. Მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენი ტელევიზიის მსმენელებს, მაყურებლებს, მთელ საქართველოს, სრულიად საქართველოს და ჩვენი გადაცემა ეს კანთიადი, ხო? ერთულობის დილა. კანთიადი იყო. კანთიადი ყველის განმავლობაში ერქვა. კანთიადი. კანთიადი მშვიდობიან დილას გისურვებ და ყოველივე სიკეთეს. დიდი მადლობა. რაც შეეხება ამ კონფერენციას, უფრო სწორად სიმპოზიუმს, ეს არის, ეს იყო, ესე იგი, საერთაშორისო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ეგიდით ჩატარდა, ეს არის კარტოგრაფებისათვის, საერთოდ ამ პროფესიის ხალხისათვის ყველაზე მაღალი რანგის ორგანიზაცია. Da, გასულ წელს ჩვენთან უნივერსიტეტში, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ჩატარდა პროფესორ ნიკო ბერუჩაშვილის 75 წლის იუბილესად მიზღვნილი საერთაშორისო კონფერენცია და იქ გახლდათ ერთ-ერთი წარმომადგენელი იქედან, ჩეხეთიდან, ჩვენი მეგობარი კოლეგა ბატონ ნიკო ბერუჩაშვილის მეგობარი ასევე რასაკვირველია, პროფესორი მილან კონეჩნი, რომელიც გახლავთ მასარიკის უნივერსიტეტის, ეს არის ბრნოს უნივერსიტეტის ჩეხეთში, ბრნოს მასარიკის სახელობის უნივერსიტეტის პროფესორი, კომპლექსური ლაბორატორიის, კარტოგრაფირების ლაბორატორიის გამგე და საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ერთ-ერთი კომისიის თავმჯდომარე და ყოფილი პრეზიდენტი ამ ორგანიზაციისა და მან მიგვიწვია ჩვენ ესე გამოგზავნა მოწვევები და მოხვდით ამ საერთაშორისო კონფერენციაზე 13 პიროვნება, 13 მეცნიერი და ესე იგი აი ამ ღონისძიებაში მონაწილეობდა 4 ორგანიზაცია. ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, შვიდნი ვიყავით ჯავახიშვილის უნივერსიტეტიდან, შემდეგ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ტექნიკური უნივერსიტეტი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი და თავდაცვის სამინისტროს კარტოგრაფია გეოდეზიის დეპარტამენტი. მომხსენებლები ბრძანდებოდით? მომხსენებლებიც 13 პიროვნება ვიყავით და 13 პიროვნებამ გააკეთა 10 მოხსენება. სხვათა შორის რაღაც პარადოქსი იყო, რომ ყველაზე მეტი მოხსენებები იყო ქართველების. ძალიან საინტერესო. ადგილობრივი ვინც იყვნენ მასპინძლები, იმაც მეტი მოხსენები ჩვენ გვქონდა. აი ბატონ გიორგის კითხოთ, რა თემებით იყავით ძირითადად წარმოდგენილი, აი ქართული მეცნიერებისგან რა თემები გახმოვანდა? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მე დაგითხრათ და განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა იმ ამბავს, რომ ჩვენ სამ ვიზიტის შესახებ არც ერთი სხვა მედია არ დაინტერესდებოდა, არც დაინტერესდა და თქვენი ხარდაჭერა მეცნიერების პოპულარიზაციის მიზნით და ხარდაჭერა ეს ნამდვილად ჩანს და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გითხრათ. რაც ეხება თემატიკას, ეს იყო ის თემატიკა, რომელიც არა მარტო სამეცნიერო მიმართულებით, აი ჩვეულებრივ რიგით სამეცნიერო მიმართულებას მოიცავდა, არამედ მოიცავდა ისეთ საინტერესო თემებს, როგორიც არის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის თანამედროვე
საკითხებს. ჩვენი ერთ-ერთი ექსპედიცია მონაწილე ბატონ რეზო თოლორდავა, რომელიც ამავდროულად არის სოხუმის უნივერსიტეტის პროფესორი, ზუსტად აფხაზეთის თემაზე გაამახვილა ყურადღება, მათ შორის ჩვენი მოხსენება, ჩემი მათ შორის საქართველოს ბუნებრივი ღირსშესანიშნაობების შესახებ აფხაზეთზე ჰქონდა აქცენტი გაკეთებული და რაც ყველაზე მთავარია, მთელი ჩვენი შემადგენლობა მოიცავდა სამ სხვადასხვა თაობას. Უპრეცედენტო შემთხვევა იყო ეს, რომ 21 საუკუნეში ჩვენი დელეგაცია სტუდენტებიც ხომ არ იყვნენ? სტუდენტებიც იყვნენ ჩართული, რასაკვირველია, და განსაკუთრებით აღსანიშნავია საბა მუდებაძის ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული თემა, რომელიც ბატონ თეგიზი არის ხელმძღვანელი, ბატონ საბა მუდებაძის, და განსაკუთრებით ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია დამცირე საზოგადოებაში, არა მარტო ჩეხებით, იქ იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იყვნენ ახალი ზელანდიიდან, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან, და განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ ამ სხვადასხვა თაობის, ანუ მე ვამბობ სტუდენტების, მაგისტრების, ჩვენი და უფროსთა თაობის წარმომადგენლებს შორის, განსაკუთრებით იყო ის, რომ აი ამ შეხვედრას ასევე მოყვა ერთი ძალიან საინტერესო შედეგი, უფროსურად უახლოეს მომავალში დაფიქსირდება შედეგი ის, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შემთხვევაში იქნება, ყოველ შემთხვევაში 21 საუკუნეში გეოგრაფიის მიმართულებით ესეთი რამე არ ყოფილა, რომ ერთ-ერთ მაგისტრანტს რეცენზირებას გაუწევს ზუსტად ჩეხეთის უნივერსიტეტის პროფესორი, და ესეც მნიშვნელოვანი მომენტია ჩვენ სამეცნიერო მიღწევების, შემდგომი თანამშრომლობის და ფაქტების ფონზე, რაც ჩვენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა, ზუსტად საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტმა, ჩვენ სრულად დაგვიფინანსა ეს მოგზაურობა, ეს ვიზიტი, და ამისთვისაც მე მადლობა მინდა უთხრა მათ, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივად შეიძლება თვით დაფინანსებით გაჭირებულიყო წასვლა. დიახ, და რა მნიშვნელობა აქვს ქართული მეცნიერებისთვის, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ სტუდენტებიც იყვნენ ჩართული და ესე ძალიან მისასალმებელია, მსგავსი სახის ფორუმებში, საერთაშორისო მასშტაბის ღონისძიებებში მონაწილეობის მიღებას, რას აძლევს ეს მათ, რას გააძლევთ თქვენ, როგორც მეცნიერებს? Რა არის აქ საინტერესო? ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, რომ სამი თაობის წარმომადგენელი იყო. ესე იგი, საბა მოდებაძე გახლავთ მეორე კურსის დამამთავრებელი მაგისტრანტი. ყავდა კიდევ გიორგი 4 დოქტორანტი თუ 3, 4, ხო? 4 დოქტორანტი. ესე იგი, ერთი ტექნიკური უნივერსიტეტიდან და 3 ჯავახიშვილის უნივერსიტეტიდან. შემდეგ ახლა ჯერერთი საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღეს ამ ახალგაზრდებმა. თემები საკმაოდ საინტერესო იყო, სპექტრი იყო საკმაოდ ფართო დიაპაზონის. იქ ახლა ეს მართალია საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის ეგიდით ტარდება, მაგრამ იქ მონაწილეობდნენ რასაკვირველი არა მარტო კარტოგრაფები, არამედ მონაწილეობდნენ გეოგრაფები, სხვა პროფილის წარმომადგენელი. გიორგის მაგალითად ჰქონდა შეხვედრა საკმაოდ საინტერესო, თვითონი საუბრებს შემდეგ საკმაოდ საინტერესო მიმართულებაზე, სპელეოლოგიაზე. გიორგი თვითონ სპელეოლოგია, სპეციალობით გეომორფოლოგია პროფესიონალია, და თვითონ გაუძღვა იქ, მე ჩეხებს გაუძღვა თვითონ გიორგი იქ, აი მაშინ შეუძღვა იმ ვიბეებში რამოდენიმე მაცოხას მიმართულება და შესაძლებლობები ვიცით და ხო, და ესე იგი საკმაოდ საინტერესო იყო. ეხლა რაც შეეხება კიდევ რაზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება, აი გიორგი მაგნიშნა, რომ პირველი პრეცედენტი იქნება, რომ მაგისტრანტს ეყოლება რეცენზენტი უცხოელი, ну ამ შემთხვევაში ჩეხეთის მასარიკის უნივერსიტეტის პროფესორი ერთ-ერთი, ჩვენ შევარჩევთ შემდეგ. გარდა ამისა, დამყარდა კონტაქტები ერთის მხრივ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და მასარიკის უნივერსიტეტს შორის. ხელშეკრულება არსებობდა რასაკვირველი ჩვენ ჩასვლამდე, მაგრამ საფაკულტეტთა შორისო დონეზე, იმათი ფაკულტეტი და ჩვენი ფაკულტეტი. შემდეგ მეორე უნივერსიტეტი, ეს არის ასევე გიორგი მაგნიშნა წეღან და თქვენს დასაწყისში აღნიშნეს, პალაცკის უნივერსიტეტი, ეს უძველესი უნივერსიტეტია, ოლოქალაქი ოლომოუცი, ოლომოუცის პალაცკის უნივერსიტეტი. დამყარდა ამ ორ უნივერსიტეტ შორის კიდევ ჩვენსა და მათ უნივერსიტეტ შორის კონტაქტები. არა მარტო სამეცნიერო, არამედ სასწავლო პროცესში ჩვენ შეგვეძლება, რომ თქვათ, აი დოქტორანტი მივავლინოთ იქა, იმათმა მოვავლინონ თავიანთი დოქტორანტი. მაგისტრანტი გაუშვათ ჩვენ იქა და იქედან ჩამოვიდეს მაგისტრატურის დონეზე და დოქტორანტურის დონეზე შეიძლება მოხდეს, ესე იგი, გაცვლა. და პლუს კიდევ ერთი საინტერესო რამ. საგამომცემლო სფეროში, გეოგრაფიაში დამყარდა კონტაქტები. საკმაოდ დიდი პრობლემაა დღეს მაგალითად ისეთ საერთაშორისო მაღალრეიტინგულ ჟურნალებში სტატიების გამოქვეყნება, როგორიცაა იმპაქტ ფაქტორის მქონე რეიტინგული ჟურნალები. მათ აქვთ ჟურნალი, ეს არის ჩეხეთის გეოგრაფიული საზოგადოების ჟურნალი გეოგრაფია, და იქ არიან ამ ჟურნალ, ჩვენ გავიცანით ორი პიროვნება, კუბიჩეკი, პროფესორი კუბიჩეკი,
Georgi ertat veqavit ikha Georgis kargat isnobs Petar Kubicheki es red kolegis sevri am jurnalshi da meori aris Vit Vozenileki es aris meori Palatskis universitetis profesori. Isini ari red kolegiashi, red kolegiashi shvetsats arian tsaromadgenlebi statia ro gaigzere oglot statia unda ikos done. Magali donis da ik problema uke agar ikneba. Ai es problemats moxsenit chven uke amiti da damqardeba sagamomtsen chven jurnalebshi aseve romlebis gvaqs chven geografiuli profili jurnalebi sakartveloshi isini tanoshvlebin chventan. Baton Georgi, tu ai șeful de șase hepați, ori ai citit cu Hrat? Baton, tu ai citit cu Hrat? Da. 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 Machoris, profesor Masalevlimac, Tavianti, Kulevi, Chataron, Sakartvelos, Gumeepshi. Aseve, chven khazi gausvit imas, rom Sakartveloshi gvaqs uqinvarebits da Chekheti, upro metsats getqvit, rom Chekhetis is ert-erti universiteti aris gamorchoulebit, rom Antarktidashi aks sametsnero baza, aseti baza Masarikis universitets aks da sva universitetebs navdulat araks sofliyoshi da ert-erti gamorchoulia, magram samagero Chekhetshi ar aris is imaruli resursebi rats Sakartveloshi aris. Și nu am dat interesul. Dacă însă cu trebuie, dar în magal Donezia, cu toții mei bisculeva, speleoterapia, și el a văzut că soplio și este emoțional pe poziția, susta cehreti danarista, x-ua cultura ar se bo să amim artul lebit, picrop, esul tiertul bebit, da, izreba, da, aseve picrop, es și el a văzut el vadiani, tematica țaris, mai grav, cu precedente, aseti, otmos da, tian slebamte, de sat, alpe bisculeva, chatarda complexura, tanu. În droidele metnierebis, mier muhtais, șeileba este cuat, sahem tipul obriu doneze, dar ce ați picrot rom, ragat snairat, ai cehetis, geografiul, leuașit, ceaur tot, izene, ceaur tot, geografiul, leuașit, sakartveloshi, da, ertobri monografia șeileba, icos, bolo producti, mitor, țalina sa interesul, ca na, cehetii, da, uis, geografii, mraval peronebit, sotati media, ce ați departobit, da, cansa cu trebit, metnierul, mimartul, ba, țalina magal doneze, iacuta, ce ați albat imediat gocșro, dar veți avea donit rodesme. Când ați curat, ar mă duce să cartulul zei mazele, este un elapar care tu ești o siachle, dar mă cine mă. Ara, când ați imit oro, umbrale suba, ce unii colegi bi să cartulul și n-am copie bi aia, să cartulul snoben, anu fizicura tis categoria, cu aram ar to cehe bi aram etic bulgari ti dan scoa cu cine bi dan ați cu unii colegi bi germani dan, am lepsat să lasă curule să cartulul zei, când ați ar mă duce da, are gonat a Americis, Georgiis, ștapi. Ce de romul să cartulul zei. Ce de romul zei, când Surulit gamotkhvet chvetan aramarto chekhem aramet sva kveqnis zarmadgleba tanashulit. Ai rogorc aghnishnet zalyan saintereso kontaktebi daamqaret utsvel metsnierebtan rats ratkomunda zalyan mishnelovania rogorc dargis ganvitarebistvis ise aseve kartveli metsnierebistvisats zalyan didi matloba rom iqavit chventan matloba isit saintereso saubristvis shevaxsenot maqurebels profesori Tengiz Gordeziani da geografis akademiuri doktori Georgi Dvalashvili me chveni studiis stumrebi. Zeldeba chveni gadatsem akhla goadan chagvertoba mama Archel Khatidze anchis khatis tadris tsinamzvari. Am ținut de orgolul șengului, atunci când am venit să dau un subrol, m-am marcat special la otare, dar când am venit să cartul s-a patriarcat, am turamizat zid, rachteba, e cartul cu trei sneba, atunci când am omelit, tid mă tam, că te-am sucat și de bar, am denim tot ce a gurte, m-am marcat, da, cu prostul de mizgen și eu. Thank you.
Mașia se gdelde, ba ce unica da ce mare, ugur, ce am ce nu trăit, ma orobla tavși anunsi, ahla, indoti ne mbuk ne bacer, to kerdot kunzul guadan, ce agur tuba, de când zui arcel hacidze, indoti guaz arkeolog muzeum și ga ehsna cartuli kutre, congratulat ga ehsna sam muzeumul kutre, smindea motiv muzeume, ketevan de dublis, smindea nacilistuis, sau bare indoti daune bul, smindea nacilzet, ketevan nacilzet, ma marcil, dilam și dobise da guluțet. Mamă, chill, mă dlobarom gortvebit. Ce am cerut vise obre cartul cu trezor, romelit gaihsna, sa muzeum cu tre, odit congrul lot cu trarit, rachte barak cu trezor, sa ubari, da iz punctia rizgamus cu trezor, axanul lui Zander bi tehla goaze indoici. Talian ișan dobliwi, da sa maxore belitarigia, imit omrom, mihsa ulikna u canas knelt slepsi, ședegi, romosac, Are tiz inata obis culevari estrapuda da magziepeli estatska buli ho jerki de umelce sau kunis samutian slepsida zogadat ketevan de dopris gardat sau lebisien gomrat comandat itmi sami sau kunis ganolo bashi anu am ceni udi desit mindanis tidmuz amista shid natobieris logurts maset sot de bahom cartul sagalu blepsi tminda nazilepi iho ziritadet dakarguli logurts snobilia da გასაგებია რომ საბჭოთა კავშირის დროს ცოტა რთული იყო მსგავსი მემკვიდრეობის ესე თამამად ძიება და ამისი კვლევა, თუმცა იყო მაშინაც მცდელობები, მაგრამ აი 2000-იანი წლებიდან ძალიან გააქტიურდა ეს პროცესი, მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის ლოცვა კურთხევით, არაერთმა ადამიანმა მიიღო ამ საქმეში მონაწილეობა. Ხელისუფლების ძალიან დიდი თანადგომა და დახმარება იყო ამ პროცესში ყველა ეტაპზე შეიძლება ითქვას და აი შედეგად დაიდო ის რომ იქნა აღმოჩენილი კეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები აქ ინდოეთის ქალაქ გოაში რამოდენიმე წლის წინ ეს იყო ძველი კათოლიკური მონასტრის გათხრების დროს აღმოჩენილი ტერიტორია, ადგილი, სადაც ინახებოდა წმინდა ნაწილები და სხვადასხვა წყაროს მითითებით დადასტურდა და დაფიქსირდა, რომ ეს უნდა ყოფილიყო წმინდა ქეთევანის ნეშტის ნაწილი და გაკეთდა შემდგომ ანალიზი გენეტიკური და დადასტურდა, რომ ეს არის ნამდვილად ქართველი, ეს არის ნამდვილად აღმოსავლეთ ქართველი, ეს არის ნამდვილად ბაგრატიონი და ეს არის ქალი და ფაქტობრივად ეჭვი აღარ დარჩა ამ წყაროების შეთანადების შემდგომ, ვისი წმინდა ნაწილები შეიძლება ყოფილიყო ეს. ვიცით, რომ 2016 წლიდან იდეოდა თავისებური პროცესი საქართველოს მხარეს, ეს ხელის ძვალი, რომელიც აქ იქნა აღმოჩენილი, ორ ნაწილად იყო გატეხილი და შედარებით მომცრო ნაწილი, თითქმის თანაბარია ორივე ნაწილი, მაგრამ შედარებით მომცრო ნაწილი გადმოეცა ქართულ მხარეს 6 თვით. დიდი მოლაპარაკებები უძღოდა ამ ყველაფერს წინ. Ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღო ამ საქმეში დეკანოზმა გიორგი რაზმაძემ, რომელმაც მართლაც რამდენჯერმე გამოიარა ეს შორი გზა და ჩართული იყო ყველა ეტაპზე ამ პროცესში და 6 თვით გადმოეცა საქართველოს მომლოცველებს თაყვანისცემისთვის წმინდა ქეთევანის ეს ნაწილი, ორი ნაწილიდან ერთ-ერთი, რომელიც აქ იყო. შემდგომ ეს 6 თვე გაგრძელდა კიდევ დამატებითი 6 თვით და შემდგომ ეს წმინდა ნაწილები იქნა დაბრუნებული 2020 წლისათვის უკან ინდოეთში, ქალაქ გოას არქეოლოგიურ მუზეუმში. თუმცა მოლაპარაკებების შედეგად იქნა მიღწეული ის შედეგი, რომ 2021 წელს ივლისში მფლობელობაში, სამუდამო მფლობელობაში გადმოეცა უკვე საქართველოს ეკლესიას და ჩვენს ხალხს ის ნაწილი, რომელიც იყო ჩვენთან ჩამოტანილი. ამისათვის დამზადდა ძალიან ძვირფასი
ჩასაბრძანებელი beli sanatii le kioti, zame bis da candide bis sene bit shem kuli vertsult mochedi le kioti, sa patriarkostan arsebuli kalta sazogado bis mortmone kalta sazogado bis titi tanat gomite da shem ceobit, da es kioti da masi chasbzane buli titi sits mindero melit chuns kvepanas da obrundo da chuns deda eklesias. Აბრძანებულია ალავერდის საკათედრო ტაძარში უკვე 2021 წლის ზაფხულის შემდგომ. ხოლო აქ დარჩენილი ნაწილი, რა თქმა უნდა, საჭიროებდა თავისებურ პატივის მიგებას, მით უმეტეს რომ ინდოეთის მხარემაც აი ამ ვიზიტების დროს თვითონ ნახა თუ რა დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენთვის წმინდა ქეთევან დედოფლის ხსოვნას, მის დამი პატივის მიგებას და თვითონაც განსაკუთრებული პატივის ცემით განეწყვნენ ამ ქალბატონის, ამ დიდი დედოფლის მიმართ და მომზადდა ჩვენი საელჩოს განსაკუთრებული ჩართულობით, ჩვენი ელჩი ინდოეთში არის ბატონი არჩილ ძულიაშვილის, აგაგებოდა სრულუფლებიანი წარმომადგენელია ჩვენი საგარეო სამინისტროს, საქმეთა სამინისტროსი და მომზადდა ცალკე სივრცე, ცალკე ოთახი, ასე ვთქვათ, ქართული ოთახი, აი აქ ამ მუზეუმის ცენტრალურ ნაწილში ცალკეა ეს ოთახი, სადაც იქნა დაბრძანებული ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილი საგანგებო ყუთში, კიოტში, რომელიც ასევე საქართველოდან ჩამოვიტანეთ ჩვენ და იყო აი ამ ოთახის გახსნა, სადაც კედლები ასევე მორთულია საქართველოს რუკებით, ქეთევან დედოფლის გენეალოგიის ამსახველი სურათებით და ძალიან ისეთი ლამაზად გაკეთებული დიდი ზომის წმინდა ქეთევანის ხატით, რომელიც დამატებით შემკულია მისი წამების ამსახველი სცენებით. საქართველოს ამ შემთხვევაში წარმოვადგენდით სამი პიროვნება, მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის კურთხევით ერთი ვიყავი მე, ერთი იყო ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს მინისტრის მოადგილე ბატონი ალექსანდრე ღვთისიაშვილი და ერთიც ბატონი არჩილ ძულიაშვილი, როგორც მოგახსენეთ, ინდოეთში ჩვენი საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი. აქ მყოფი საელჩოს თანამშრომლებიც ჩვენთან ერთად იყვნენ და ყველამ ერთად ინდოეთის მთავრობასთან ერთად შევასრულეთ ამ კუთხის, ამ ოთახის საზეიმო გახსნა. ეს ამისთვის იყო ეს ვიზიტი დაგეგმილი და ამ მოვლენის მნიშვნელობის ხაზგასმას ემსახურებოდა ისიც, რომ პირადად ჩამოვიდა ძალიან მაღალი რანგის თანამდებობის პირი, საგარეო საქმეთა სახელმწიფო მინისტრი ინდოეთისა, ქალბატონი მენაკში ლექხი, რომელიც თვითონ ესწრებოდა როგორც გახსნის ცერემონიალს, ისე შემდგომ ღონისძიებებს, რაც თან მოხვა ამ პროცესს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ პრინციპში ყველა საკითხზე, რასთან დაკავშირებით, ჩვენ შეიძლება შეკითხვა გქონოთ და გაამახვილეთ ყურადღება. დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. როგორც ვიცით, მალე უკვე მოემგზავრებით საქართველოში და გისურვებთ ბედნიერ მგზავრობას და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ გულადან გვერთვებოდა ანჩისხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე, რომელიც საქართველოს ეკლესიას წარმოადგენს ინდოეთში და შეგახსენებთ იმასაც, რომ გაიხსნა გოაზე, გაიხსნა არქეოლოგიურ მუზეუმში ქართული კუთხე, სადაც დავანებული არის წმინდა ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილი. ჩვენი გადაცემა კი ამით დასრულებულია. ყველას განსაკუთრებულ მადლობას გიხდით, რომ დაგვითმეთ დრო. ჩვენთან ერთად დაიწყეთ ბილა და ბედნიერ მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის ბედნიერად.